კადეტთა და სამხედრო ლიცეუმში თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები პროექტის ლექციები ჯარში მონაწილე საგანმანათლებლო დაწესებულებების ხელმძღვანელებს შეხვდნენ. მხარეებმა გასულ წელს დაწყებული თანამშრომლობის ფარგლებში ჩატარებული ლექციების შედეგები შეაჯამეს და ახალ სამოქმედო გეგმებზე იმსჯელეს. პროექტის ფარგლებში 150 სამხედრო მოსამსახურემ ლექციების კურსი გაიარა. ჯარისკაცებმა საბრძოლო ხელოვნების ისტორიის და საბრძოლო სტრატეგიის შესახებ დამატებითი ცოდნა მიიღეს. ეს არის საუკეთესო მაგალითი, ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი სამხედრო სამოქალაქო თანამშრომლობის, რამდენადაც თანამედროვე მსოფლიოში თანამედროვე გამოწვევების ადეკვატური პასუხისთვის დღეს მხოლოდ თანამედროვე აღჭურვილობა და შეიარაღება საკმარისი არ არის. დღეს ყველაზე ეფექტური ჯარისკაცი განათლებული ჯარისკაცია და ამ პროექტში მონაწილე საგანმანათლებლო დაწესებულებები, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ ძალიან ნათლად დადასტურებენ, რომ დამტკიცებენ, რომ ჯარი არის საზოგადოების საუკეთესო და განუყოფელი ნაწილი და კიდევ ერთხელ ამტკიცებენ, რომ ერთად ყველაფერი გამოვა. ამ პროექტებში შეიარაღებულ ძალებს შესაძლებლობა ეძლევათ მოისმინონ დამატებით არაერთი საინტერესო კურსი, რომელიც ეხება არამხოლოდ საბრძოლო სტრატეგიებს, ტაქტიკას და ასე შემდეგ, არამედ ისეთი საკითხები, როგორიც არის ისტორია, გეოგრაფია და სხვა. მინდა პირველში მადლობა გადავხადო ამ ორგანიზატორებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის სამოქალაქო საზოგადოებისა და შეიარაღებულ ძალების ესურთ გაერთიანება, კიდევ ერთი ნაბიჯი, რომ ჩვენ ერთობლივად ჩავატაროთ, მიიღოთ მონაწილეობა განათლებაში. უკვე აქტიურად ვართ ჩართულები ბათუმის, ქუთაისის სხვადასხვა უნივერსიტეტებში და ძალიან პოზიტიურად ვაფასებ ამბებს. პროექტ ლექციებში ჯარში აქტიურადაა ჩართული ქუთაისის, ბათუმის და ზუგდიდის უნივერსიტეტები. სამხედრო მოსამსახურეების სალექციო კურსი კვალიფიციურმა პროფესორებმა ჩაუტარეს. უნივერსიტეტი ნებისმიერ საგანმანათლებლო დაწესებულებასთან ცდილობს, რომ მჭიდრო კავშირი იქონიოს და ცხადია ოპერული სკოლისა ჩვენ ამას ქუთაისში განლაგებულ სასწავლებელთან ახორციელებს, მათ შორის არის კადეტთა სასწავლებელიც. უნივერსიტეტს საკმაოდ მძლავრი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, საბიბლიოთეკო ფონდი და ასე შემდეგ გააჩნია, რაც სრულმზადყოფნა შემესაძლოა საჭიროების შემთხვევაში კადეტთა სასწავლებელი მოხმარდეს. გარდა ამისა, ჩვენ ძალიან მჭიდრო წლებია მჭიდრო კავშირი გვაქვს დასავლეთის სარდლობასთან იმ კუთხით, რომ ჩვენი პროფესორები, წამყვანი პროფესორები ლექციებს უტარებენ დასავლეთის სარდლობის ოფიცრობას. ჩვენ ჩავერთვით ძალიან დიდი ინტერესით ამ ინიციატივას, მხარი დაუჭირეთ და უნდა ითქვას, რომ უკვე ჩვენ ორი საჯარო ლექცია ჰქონდა სენაკის ბაზაზე, სამხედრო ბაზაზე. თემატიკები შერჩეული არის პროფესიული თვალსაზრისით და არა მარტო, არამედ თემატურად მრავალფეროვანია ეს საჯარო ლექციები და ვფიქრობ, რომ ეს ინიციატივა თანდათან უფრო ღრმა და საფუძვლიანი მნიშვნელობის გახდება. პროექტი ლექციები ჯარში მიზნად სამხედრო სამოქალაქო თანამშრომლობის გაძლიერებასა და სამხედრო მოსამსახურეების განათლების დონის გაღრმავებას ისახავს.